საგამშვიდობით მეგობრებო, ჩვენ დავბრუნდით საზაფხულო სესიებით. ეს ყავს სტუმარი Tika Jamburia. მომგარალი როგორ გრძნობით გამო? კარგად, შენ როგორ ხარ? მადლობა, კარგად. ძალიან მიხარია რომ შენთან ვარ სტუმრად, იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან კენ ზარეული ხარ. მადლობა. და შენგან ვისწავლე ახლა რაღაც ძალიან კარგ კერძს. რაღაცა ძალიან კარგ კერძს ნამდვილად ვისწავლით. დღეს ჩვენ ვისწავლით რიზოტოს. იცი რიზოტო? ვიცი, მაგრამ არ გამეკეთები არასდროს. გიყვარს. გააჩნია, ხო? სადღაც კარგია, სადღაც ცუდია. რა არის მეგობრებო რიზოტო? რიზოტო არის იტალიური კერძი, რომელიც მზადდება ბრინჯით და სხვადასხვა ვარიაციები არის ამ კერძის. ხორცით შეიძლება იყოს, შეიძლება იყოს ზღვის პროდუქტი, შეიძლება იყოს ვეგეტარიანული. დღეს ჩვენ გავაკეთებთ რიზოტოს ზღვის პროდუქტებით. ესეთ საზაფხულო მსუბუქი კერძი გამოგვივა. გასწავლი რა როგორ რატომ და თქვენს მეგობრებო ისწავლით სახში და იმედია გაიმეორებთ რაც გავაკეთებთ. ტრადიციულად წარმოადგენენ ინგრედიენტებს, გვაქვს ბრინჯი, ამაზე მინდა ცოტა ხანი ვისაუბრო. კონკრეტულად რიზოტოში მიდის ხოლმე, ესე ქვია არბორიოს ბრინჯი. ეს არის რაც მე მოვიტანე დღეს. ძალიან მაღალი შემცველობის სახამებელი აქვს შიგნით და არის თი მომრგვალო, საკმაოდ დიდი ზომის ბრინჯი. მაგრამ სახში თუ არ გაქვთ მაინც და მაინც ეს ბრინჯი, შეგიძლიათ გამოიყენოთ სხვა ნებისმიერი, მაგრამ გირჩევდით მრგვალ დიდ ბრინჯებს. თავარია რომ სახამებელი კონდეს დიდი რაოდენობით. ხო, აი ხედავ, კი, რო შეეხები, აი ხელზეც კი გრჩება რაღაცნაირი კულინარიული ტიპი, იმიტომ რომ მე ეს ქმნის ესეთ scale რაღაცნაირ მოსოუსო მასას სხვა დანარჩენ ინგრედიენტებთან ერთად. დანარჩენი გვაქვს თეთრი ღვინო, გვაქვს კარაქი, რა თქმა უნდა ზღვის პროდუქტები, დღეს მოვიტანე რვაფეხები, კალმარი და კრევეტები. თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ თევზით მიდიები ახლა არის ძალიან სეზონში და არ შეგიძლიათ იღებოთ ბაზარში რაც გესიამოვნებათ მოკლედ რაც იშოვით ყველაფერი შეგიძლიათ გამოიყენოთ ამ კერძში. ასევე ეს მე მოვიტანე ჩემთვის პირადად ეს ცოტა რთული საშოვნელია იყიდება საქართველოში ამას ქვია შაფრანი ან საფრონი ან ზაფრანა არის ესეთ სუნელი საკმაოდ ძვირად ღირებული ძალიან რთული გასაზრდელი არის იზრდება ეს ყვავილი და ამ ყვავილიდან ამოდის სამი ცალი ესეთი ბუსუსი და აი ამდენი რო შეეგო ხა წარმოგიდგენია ამდენი ხანი ჭირდება. და იცი რა მეინტერესებს წეგან დავსუნა და ანუ სუნი არა აქვს არაფერი და რას საკეთებს რა ფუნქცია აქვს. მე იხსნება. როცა მიცემ კერძს, მე გემოც და არომატით და ყველაფერი შეგნით კერძშივე გაიხსნება. სუნი ესე არ აქვს ხო. გვაქვს პარმეზანი, მარილი, პილპილი, დაღერღილი წითელი წიწაკა ცოტა სტაფილო, ოხრახუში, თეთრი ხახვი, ლაიმი, მიორი. ახლა გადავიდეთ კერძის მომზადებაზე. პირველ რიგში დავამუშავოთ კრევეტი. იცი ამის გაწმენდა? ჭამა ვიცი. ჭამა ვიცი. კარგი. პირველ რიგში მოვაძროთ. Yes. მოვაძროთ თავი. მაგრამ არ ყრით თავს. ესენიც. არა. ესენიც კი, ყველაფერი მოვაძროთ. ცოდნია ადამიანს. ბოლოს ეს კუც მოგიდა. ესენი შევინახოთ. თავები და რაღაცეები. რაც დაგვრჩა, ეს დაგჭირდება ბულიონისთვის. აი გრძელი ფრჩხილებით მეგობრებო სამზარეულოში ამის გამო არის აკრძალული მუშაობა. საშინელება არის ისედაც ზოგადად გრძელი ფრჩხილები. მაგრამ დაგაძალეს. ხო. არ მინდა. გინდა. გავიგე, შენ შვილს უყვარს ძალიან ფუსფუსი სამზარეულოში, ხო? კი, ძალიან. ჩვენ ზოგადად ძალიან გურმანები ვართ ოჯახში. ნუ დედა რა თქმა უნდა არის პირველი ტოპ ზარეული ჩვენთან, მე ჩემი შუათან დამოდის. მეც რაღაცებს ვცდილობ ხოლმე. და ნუ აი, რა თქმა უნდა, მეგრელები ვართ ჩვენ და მეგრული სამზარეულო არის ჩვენთან. მოდაში. ოდაშია, მოდაში. მოდაში, ნუ აი, ძალიან კარგად გამოსდის რა. და ჩემთვისაც ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი არის მეგრული სამზარეულო, იმიტომ რომ მგონია რომ ეგეთი გემრიელი საერთოდ არაფერი არ არის. იცით რა, სადღაც ვეთანხმები რა. არის რაღაცა და ანგემრიელი, მაგრამ მეგრულ სამზარეულოს აი, სულ რა ვფიქრობ ხოლმე, რომ აი მეგრელ ვიღაცა ქალებს, აი ნაფიქრი აქვს საჭმელებზე. მე ხვდები, ესე პროსტა კი არა აქვს გაკეთებული, ანუ აი დაიჯდნენ მოიფიქრეს რაღაც აი ძალიან პიკანტური გემოები, სიცხარე, ნიგოზე, ყველაფერი ერთად მოიფიქრეს. მე ხვდები, ესე უბრალოდ არ გაუკეთებიათ. ოკეი.
ამიტომ მომწონს ძალიან. ძირითადად კერძები არის მოგონილი ორი მიზეზის გამო. ან საჭმელი არა გვაქვს, ძალიან გვშია და აბა რა ვქნათ და არ შეიძლება რეგიონის ჭამა და მაქიდან. ეს არის როგორი კერძები, იცი, ღომი, ღომი ხალხი ხა მე ვაბა აი წამედინ ახლა გებჟალია ხო არის ნაფიქრი. მეორე კერძები არის შენ გჭირდება შენახვა კერძების რა. წარმოიდგინე შენ ცხოვრობ დროში, როცა მაცივარი არ არსებობს. ეხლა არის ფუფუნება, რომ შენი იღება კერძზე, ყველაფერს ტენი მაცივარში და ყველაფერი კარგად არის. წარმოიდგინე რომ ეს არ გაქვს ეს ფუფუნება და შენ ფიქრობ იმაზე, რომ რამენაირად პროდუქტი შეინახო რაც შეიძლება დიდი ხანი. მაგალითად, კუპატი არის ერთ-ერთი ესეც. ძალიან გვიყვარს კუპატი არის რა, ბევრი სუნელი, ბევრი ის შევბოლოთ, დავკიდოთ, რომ მთელი წელი ეკიდოს და არ გაგვიფუჭდეს პროდუქცია. ხო. ხარჩო რაღაცები, იქ ორივეს მიქსი არის რა. ნიგოზი გვაქვს, ხორცი გვაქვს, გადაურიოთ, ხო, აი ეს ამ ორის კომბინაცია არის ხოლმე ძირითადი სამზარეულოს მიმართულება. მაგრამ ქართული სამზარეულო კი, იმით გამოირჩევა, რომ ჩვენ ისეთ გეოგრაფიულ ადგილას ვართ, სადაც ძალიან ბევრი სუნელი, ძალიან ბევრი რაღაც სხვა კულტურა ერთმანეთს ეჯახებოდა და აქედან გამომდინარე გამოგვივიდა ესეც საინტერესო გემოვნები სამზარეულო. ძალიან მაგარი სამზარეულო. ერთ-ერთი საუკეთესო სამზარეულო გვაქვს საქართველოს ნამდვილად. კარგი, დავუბრუნდეთ იტალიას, ვიმოგზაურეთ ცოტა საქართველოში, ეს არის კალმარი, გინახავს კალმარი. კი, რა თქმა უნდა. კალმარი მოვიტანე დღეს უკვე სუფთა, ანუ ისეთი არაფერი აღარ ჭის, ძირითადად არის გასუფთავებელი, მაგრამ იყიდება ბაზარში სუფთა კალმარიც. ამ კალმარს მოვაჭრეთ ესე თავი, ესეც შევინახოთ აქ. ეს კუბიც მოვაჭრათ. სხვა რაღაც გადავინახოთ და ესენი დავჭრათ ესე წვრილად საშუალო ორგოლებით, ხო, წვრილი არ არის. ასე. მარტივად ესეთი მრგვალი რაღაცები. ძალიან გემრიელი არის, ხვის პროდუქტებიც ძალიან მიყვარს. ესე გვაქვს კალმარი, გვაქვს კრევეტი და გვაქვს რვაფეხები. რვაფეხები შეგვიძლია პირდაპირ ჩაუშვათ, შეგვიძლია გავჭათ, ისინი ცოტა დიდებია. მოდი შუაზე გავჭრე. ამ რვაფეხას არაფერს არ ვაჭრით, ყველაფერი იჭმება. არა, გასუფთავებული არის, იჭმება პირდაპირ ყველაფერი. ეხლა ჩვენ უნდა გავაკეთოთ ბულიონი, რომლის ბაზაზეც გავაკეთებთ ჩვენ რიზოტოს. ამ ბულიონისთვის, ამიტომ გადავინახეთ ეს რაღაც ნარჩენები. ჩვენ უნდა გვჭირდება ქვაბი, რომელშიც შეგვიძლია პირდაპირ ჩავყაროთ ეს ჩვენი ხვის პროდუქტი. ნარჩენები. ასევე შეგვიძლია ჩავამატოთ ცოტა სტაფილო. ცოტა ხახვი. 3/4 ხახვი. ასევე ნიორი, 1-2 კილი. აი, გვიცი მეც. გადაცემებიდან ვიცი, მეც ეგრე ვაკეთებ ხოლმე. ყველა გადაცემებიდან, ყველამ უნდა იცოდეთ, როგორ იწვნება ნიორი. მთელი სეზონია ნიორი. შავ პილპილი, ესეთი დაფნის ბოთოლი გვაქვს. 1, 2, 3. და ამას დავასხეთ წყალი. ამდენი წყალი. ეს. ჩავდგეთ ცეცხლ და სახარშავთ. ეხლა სადაც უკვე 9 საათია, რაც ჩვენი ბულიონი იხარშება, უნდა გადავწუროთ. ეს ბულიონი სხვადასხვა შეგიძლიათ მოხარშოთ ნებისმიერი ზღვის პროდუქტების ნარჩენებიდან თუ გაქვთ. მაგალითად შეგიძლიათ პირდაპირ იყიდოთ დაუშვათ ორაგულის თავები ან კალმახის რაღაცები. ხერხემლები დაგჭერთ და შეგიძლიათ მოხარშოთ ისეთი ბულიონი. ეს გადავწუროთ. გამოგვივიდა ესეთი კარგი ფერის და მონარინჯისფრო ბულიონი. ამ ბულიონში შეგვიძლია ჩავამატოთ უკვე ცოტა ჩვენი ზაფრანა და დავტოვოთ ხავისთვის, რომ ეს გაიხსნას ამაში შიგნით უკვე. სანამ ეს იხსნება, ჩვენ დაგვაუწყდა კრევეტების ბოლომდე გაწმენდა სხვათა შორის მინდა თქვა. ასე უნდა გავწმენდოთ. აი ეს არ ვიცოდი. მოდი მე თქვენს გავაკეთებ. ანუ აი აქედან უკრიდან ჭრით ხო ესა? ხო, ზევიდან გავევი. გადავიდეთ რიზოტოს გაკეთებაზე. რა ჭირდება ეს წაფა და გვჭირდება. და პირველ რიგში უნდა მოვხალოთ ბრინჯი. თუმცა ბრინჯს როცა ხალავ ფორები ეხსნება და კარგად იღებს მერე სითხეს, რა. უბრალოდ ცხელტაფაზე, ხო? უბრალოდ ცხელტაფაზე ვყრით. გაითვალისწინეთ, რომ ეს ბრინჯი გაიზრდება ძალიან. ანუ ძალიან დიდი ზომის გახდა, აქედან გამომდინარე, მაინც და მაინც ბევრს მოვიზამთ. ხალავთ ბრინჯს. როცა ამ ყავის პერპერში დაიწყებს გადასვლას, შეგვიძლია დავიწყოთ რაღაცების ჩამატება. ვიწყებთ ღვინით, იმიტომ რომ ღვინომ უნდა ამოიორთქლოს ალკოჰოლი, რა. ვიწყებთ ღვინის ჩასხმა.
და რიზოტოს პრინციპი არის, რომ ვამატებ სიცხეს, ვაშრობთ ამ სიცხეს, კიდევ ვამატებ სიცხეს, კიდევ ვაშრობთ და ნელ-ნელა იღებს ამ სიცხეს და ხდება ესეთი ფაფუკი, რაღაცა კრემოვანი. ხო, კრემოვანი მასა. ანუ ესე ხარშავთ ხო? ჩაშრება ვამატებთ, ჩაშრება ვამატებთ. კი ბატონო. ამ ეტაპზე შეგვიძლია ჩავამატოთ ცოტა, აი გვინო დაშრა, ხო ხედავ? ეს არ არის და ჩავამატებ ცოტა ბულიონს. შია. გაჭმე. თიკა გაჭმე, დედას გეფიცე, მარტო მე არ შეჭ. სანამ ეს ამბავი არის, შეგიძლია რა უხრახუში დაგვიჭრა? კი. წვრილად? იგი რაც შეიძლება წვრილად. ყველაზე წვრილად რაც შეიძლება. კარგად ჭრე? რა თქმა უნდა კი, ნორმალურად. აი მინდა რომ ეს რეჭრე ახლა. ხო, მაგას ამხელა ფრჩხილების არსებობა უშლის ხარს. მთელი ბავშვობა უკრავდი და ჩემი მასწავლებელი აი როგორ მეჭრიდა ფრჩხილებს, იცი აი აქამდე და რო აღარ უკრავ ჩემი ოცნება ავიხტინე და ბოლომდე გრძელი ფრჩხილები მაქვს. დაკვრაებები ეგ ზაფრჩხილები. კი. მიხვდი ხო? სწორი იყო მასწავლებელი. და როცა ხარშავ ამ ბრინჯს აი ეს თუ დააჭერ ერთ ცალს, აი შეგნი დაინახე რომ აგრას თეთრი შიგთავს. მოდი ერთი აბა ახედე. და ეს თეთრი უნდა გაქრეს რა. სანამ დააჭერ უნდა იყოს გამჭვირვალე. უნდა იყოს გამჭვირვალე. რა თქმა კიდე შეგვიძლია დავუმატოთ ცოტა ბულიონი. ეს მარტო ამ ბრინჯზე თუ ყველა ბრინჯზე ეგრე არის? არბორიოს ბრინჯზე იმ ბრინჯზეც ეგინდა, იმიტომ რომ თუ ეს არის, მაშინ ხრაშუნა იქნება ისე რა. მესამე სითხის დამატებაზე ვუმატებ ხოლმე ცოტა კარაქს, იმიტომ რომ კარაქი გვინდა რომ შიგნით გაიხსნას. იმიტომ სადღაც ნახევარი კოვზი კარაქი ჩავუმატოთ და კარაქს რო დავუმატებთ, ურიეთ რომ არ აიჭრეს რა. კიდე ჩაამატე ხა ბულიონი და ბულიონთან ერთად კარაქი. კი ბატონო. ხო, ასევე დაგჭირდება ნიორი, რომელსაც შიგნით ჩავჭვრიდავთ. დაგჭირდება კიდე ზაფრანი, რომელსაც ჩავუმატებთ სულ ბოლოსკენ. მარილი, პარმეზანი, ლაიმი, ყველაფერი ჩავაშიგებ. როდის გადაწყვეტე მზარეულობა რო გინდოდა? როცა სხვა არაფერი არ გამოვიდა. არ ვიცი. სულ მინდოდა სამზარეულო მართლა, მაგრამ აი სულ გაინტერესებდა? სულ მაინტერესებდა და სულ ვაკეთებდი რაღაცებს და რაღაც მომენტში გამოჩნდა პერსპექტივები, სადაც შეიძლება პროფესიონალი გამხდარი ვიყავი და ნელა. სხვა შეიძლება მომენტში სიმღერაც მინდოდა, მაგრამ აი ეს პერსპექტივა არ გამოჩნდა. და ხერი? ჩემთვის საჭმოსაც ჩემთვის ვაკეთებდი დედას. და კაი ბიჭია მხერის, საჭველებს აკეთებს. როცა ხვდები რომ ამ დამატებაზე უკვე მოვა რიზოტო თავის ადგილზე, აქ უკვე შეგვიძლია დავუმატოთ კრევეტები და ეს კრევეტები შეგვიძლია ჩავჭრათ შუაზე და კრევეტებს არ ჭირდება დიდი ხანი მომზადება. ხო, ეს უნდა გადაიქცეს კრემივით გახდება რა. ჩაუშვათ აქ ახლა ჩვენი კალმარი. პირველ რიგში ზღვის პროდუქტებს არ ჭირდება დიდი ხანი მომზადება, ამიტომ ვამატებთ სულ ბოლოს. ცოტა მარილი, ცოტა დაღერღილი დავუმატოთ, ცოტა დავუმატოთ შაფრანი კიდე. აქვე. ზაფხანა. და ახლა მოვხარშოთ იქამდე, სანამ ბრინჯი არ შეუქმება კარგად. დაზე ტელეფონი, გოგო. ყარავ ტელეფონს, დაიწყო. კაი, აქვე შეგვიძლია ჩავუმატოთ ცოტა ნიორი, ჩავახეხოთ. შეგვიძლია. ჩავამატოთ ცოტა ლაიმი. და ბოლოში ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. ამას ვხსნით ცეცხლიდან. ცოტა ხანი ვაციებთ. და ამაშივე შემდეგ უკვე ცეცხლზე არა, ვამატებთ კიდე კარაქს. და ამ მასაში ამ კარაქს ვხსნით. ვფიქრობ ისე რომ გამოგვივიდეს ეს ყოველგვაროვანი სქელი მასა. მეწყობი მომდეს. ამაში უკვე შეგვიძლია ჩავახეხოთ პარმეზანი. ბევრი არ გინდათ, მოკლავს და დიმუს. და ეს პარმეზანი და ეს კარაქი გაასქელებს. სილამაზია და რა სილამრიელია. ეს ყველაფერი კეთდება უკვე ცეცხლის გარეშე, იმიტომ რომ ცეცხლიანად თუ აკეთებ, წავა ცალ-ცალკე ყველი და კარაქი.
ანუ ცეცხლიდან რო გადმოვდგავთ, კარაქს ვამატებთ და მერე პარმეზანს. შეგიძლიათ ერთად ჩავამატოთ და ერთად შეკავოთ. თორე მიიღო ეს სქელი ნახე რომ ასე გამოვიდა. პრინციპში ეს არის ჩვენი რიზოტო, უბრალოდ დავაყაროთ მწვანეები. ცოტა შეგვიძლია გადაურიოთ, ეს ოხრახოს შიგნითაც, რომ კონდეს. და სერვირება გავუკეთოთ. ცოტა პარმეზანი შეგვიძლია ჩავახერხოთ. ტელეფონი რატომ მომყარე მინდოდა რომ ეს გადამეყო. ნახეთ, როგორი რიზოტო გამოგვივიდა. მე რა? ჩვენ გამოგვივიდა კარგი რიზოტო. გავსინჯოთ ჩვენი რიზოტო. ძალიან ყია. არა, გაი. მეგობრებო, აუცილებლად გირჩევთ რომ ეს კერძით სახში წადოთ, გააკეთოთ, არის უგემრიელესი. არ ვიცი. ვეთანხმები ყველაფერში. არც ისეთი რთული გასაკეთებელია, ნებისმიერ შეუძლია რომ სახში გაიმეოროს და გააკეთოს. გვიყურეთ შაბათს 8 საათზე, გამოიწერეთ Facebook-ი, Instagram-ი, TV-ს ყველანაირი page-ი, ყველა ის 8 საათს მოდი გვიყურეთ გემრიელი კარგი ძებს, კარგი.